მოგესალმებით ყველას. გადავიდეთ მე-11 თავზე წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire და დღევანდელი თავის თემაა l'expression du futur, რაც ნიშნავს მომავლის გამოხატვა. Ça va être super. ეს იქნება მაგარი. Sandrine ქალის სახელია და ამბობს Sandrine. Alors finalement, vous partez aux États-Unis ou non? აბა, საბოლოოდ მიემგზავრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ არა. როგორც ნახეთ, ამერიკის შეერთებული შტატები არის მრავლობითი რიცხვი. მრავლობითი რიცხვშია ეს სიტყვა და წინ და ამიტომ უწერია O მრავლობითი რიცხვის. Თომასი პასუხობს: Oui, ça y est, c'est décidé, nous partons le 1er mai. Კი, ça y est, ნიშნავს ეგ არის, c'est décidé, ეს გადაწყვეტილია. Nous partons le 1er mai, ჩვენ მივამგზავრებთ 1 მაისს. Sandrine: Très bien, ძალიან კარგი. Vous avez quelques mois, თქვენ გაქვთ რამოდენიმე თვე pour vous préparer. რომ მოემზადოთ. Où est-ce que vous allez? სად მიდიხართ? Thomas პასუხობს: On va d'abord à New York. ჯერ მივდივართ ნიუ-იორკში. Sandrine: Où est-ce que vous allez loger? სად იცხოვრებთ? Se loger, ანუ უფრო ნიშნავს ხანმოკლე დარჩენას. თქვათ სასტუმროში, ანუ სად გაათევთ ხამეს? სასტუმროში მეგობართან და ასე შემდეგ. Thomas: Chez des amis en fait. მეგობართან. Nous resterons une petite semaine. ჩვენ დავრჩებით ერთი კვირა. J'espère que nous aurons le temps de tout voir. Il y a tellement de choses. იმედი მაქვს, რომ გვექნება დრო ყველაფრის ნახვისთვის. Il y a tellement de choses, იმდენი რამეა. Et après, qu'est-ce que vous allez faire? და შემდეგ რას გააკეთებთ? Thomas პასუხობს: D'abord, ჯერ, si nous pouvons, თუ შევძელით, nous louerons une voiture pour aller Cap Cod. ვიქირავებთ მანქანას, რომ წავიდეთ Cap Cod-ში. Je crois que Gabriel sera là. ასე მგონია, რომ გაბრიელი იქნება იქ. Donc, nous pourrons le voir. და შევძლებთ მის ნახვას. Ensuite, შემდეგ, nous avons l'intention d'aller dans le Colorado. და შემდეგ ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ წავიდეთ კოლორადოში. En voiture? Non, bien sûr. On prendra l'avion. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ წავალთ თვითმფრინავით. თვითმფრინავით გამგზავრება არის prendre l'avion. Là, je ne sais pas encore où nous logerons. ახლა ჯერ არ ვიცი, კიდევ სად დავრჩებით. Nous devions aller chez des amis, Barbara et Steve, mais ils sont sur le point de déménager, alors nous essayerons de trouver des petits hôtels. ჩვენ უნდა წავსულიყავით მეგობრებთან, ბარბარასა და სტივთან, მაგრამ ისინი არიან ერთი ნაბიჯით, რომ გადასახლდნენ სხვა ბინაში. შესაბამისად, შევეცდებით, რომ მოიპოვოთ პატარა სასტუმროები. Quand nous serons sur place, როდესაც ვიქნებით ადგილზე, ça sera plus facile. ეს იქნება უფრო მარტივი. Sandrine: Au fait, tu parles anglais? და შენ საუბრობ ისე ინგლისურად? Thomas: Un peu, ცოტათი. Je vais m'y remettre, mais ანუ ჩავუჯდები, დავიწყებ გადამეორებას. Sinon, ça va être catastrophique. თორემ იქნება კატასტროფა. Avec mon accent, ჩემი აქცენტით, je vais immédiatement être repéré. მე ვიქნები, მაშინვე შემამჩნევენ. Tout le monde va se moquer de moi. ყველა ჩემზე იცინებს. Se moquer არის დაცინვა. Se moquer de quelqu'un არის ვიღაცის დაცინვა. Emily parle un peu mieux que moi. Emily საუბრობს ოდნავ უკეთ, ვიდრე მე. Mais si on ne fait pas de progrès, მაგრამ თუ ჩვენ წინ არ წავედით, on aura du mal à communiquer. გაგვიჭირდება კომუნიკაცია. Avoir du mal ნიშნავს რაღაცა რომ გიჭირს. Je demanderai peut-être à Kim de nous donner des cours. შესაძლოა კიმს ვთხოვ, რომ მოგცეს ჩაგვიტაროს რამოდენიმე გაკვეთილი. J'appellerai
un de ces jours. ერთ-ერთ დღეს დავურეკავ. Sandrine, et quand est-ce que vous revenez? Darodes brundebit. Thomas, nous revenons le 21 mai. Ჩვენ ბრუნდებით 21 მაისს. Dis donc, ყურეშენ, 3 semaines de voyage, ça va être super. სამი კვირად მოგზაურობა, ça va être super. ძალიან მაგარი იქნება, Thomas. Et toi, qu'est-ce que tu vas faire? და შენ რას გააკეთებ? Nous parlons seulement de moi en ce moment. ახლა ჩვენ მხოლოდ ჩემზე ვსაუბრობთ. Sandrine, eh bien, j'apprête à partir à Normandie. Tu vois, ça sera beaucoup plus modeste. მე მევგეგმამ რომ წავიდე ვემზადები რომ წავიდე ნორმანდიაში და ნახე ეს უფრო გაცილებით ესეთი ნაკლებად გრანდიოზული მოგზაურობა იქნებაო. როგორ გამოხატავთ მომავალს? პირველი წესი, მომავალი შეიძლება იქნას გამოყენებული ზმნების აწმყო დროში უღლებით. და რა შემთხვევაში ხდება ეს? როდესაც გამოვხატავთ უახლოეს მომავალს, რასაც ქვია futur immédiat, და თუ გამოვხატავთ მომავალს, რაც ჩვენთვის არის ნათელი. ანუ არის certain, ანუ ზუსტად ვიცით რა მოხდება. On utilise le présent de l'indicatif. მაგალითები. Attends, je reviens, Jani pour 2 minutes. მოიცადე მე ვბრუნდები. 2 წუთში მანდ ვიქნები. მეორე მაგალითი. Demain, je commence en régime. ხვალ ვიწყებ დიეტას. ანუ ვიწყებ. მართალია ვიწყებ ახლა. ანუ რას ვაკეთებ? ვიწყებ. კითხვა დაისმის ახლა, თუმცა გამოიხატება მომავალი, რადგან მე ხვალ ვიწყებ. და ჯერ არ მომხდარა. შეიძლება რაღაცა ისეთი მოხდეს, რამაც ხელი შემიშალოს, რომ დიეტა დავიწყო, მაგრამ რადგან მე ზუსტად ვიცი ჩემს გონებაში, რომ მინდა დავიწყო, ამიტომ ვამბობ აწმყო დროში. Demain, je commence en régime. ხვალ ვიწყებ დიეტას. Pour Noël, nous allons chez mes beaux-parents. ქრისტეშობისთვის ჩვენ მივდივართ ჩემს დედამთილსა და მამამთილთან. ანუ რადგანაც ზუსტად ვიცით რომ მივდივართ, ბილეთები უკვე აღებული გვაქვს მატარებლის, ამიტომ ვამბობთ ჩვენ მივდივართ და არა ჩვენ წავალთ, რადგან ზუსტად ვიცით რომ მივდივართ. Qu'est-ce que vous faites ce week-end? Am შაბათ-კვირას რას აკეთებთ? და ბოლოს, j'ai une réunion cet après-midi de 14h à 16h. მე დღეს 2 საათიდან 4 საათამდე მაქვს შეხვედრა. მართალია ჯერ არ მქონია, მექნება, თუმცა ჩანიშნულია არ გადაიდება და ამიტომ ვიყენებ აწმყო დროში ზმნის უღლებას. Pour exprimer un futur réellement immédiat, on utilise les structures s'apprêter à, être sur le point. იმისათვის რომ გავხატოთ მომავალი, რომელიც ძალიან მალე მოხდება, ვიყენებთ ამ წყობას. S'apprêter à, an être sur le point de. ანუ ნიშნავს რომ ძალიან მალე ორ ნაბიჯზე ვარ სანამ ეს მოხდება. Ils s'apprêtent à partir. ის ემზადება რომ წავიდეს. Ils sont sur le point de déménagement. ანუ ძალიან მალე გადავლენ თავიანთი ბინიდან. შემდეგი ფორმა არის futur proche, რაც ნიშნავს უახლოეს მომავალს. Pour exprimer une intention, un projet, une décision, on utilise le futur proche ou avoir l'intention de. იმისათვის რომ გამოვხატოთ ჩანაფიქრი, პროექტი, გადაწყვეტილება, ვიყენებთ უახლოეს მომავალს. Futur proche ან იგივე futur immédiat. ასევე შეგვიძლიათ გამოვიყენოთ სიტყვათა წყობა avoir l'intention de, რაც ნიშნავს გეგმა მაქვს. ჩემი ჩანაფიქრია. Je vais prendre des cours de salsa. ანუ futur proche, უახლოესი მომავალი იუღლება. ზმნა ale, ანუ წასვლა ამ ზმნის დახმარებით და ემატება საუღლებელი ზმნის ინფინიტივი, ანუ საწყისი ფორმა. Je vais prendre des cours de salsa ნიშნავს მე salsas, ანუ salsაზე ვივლი. Nous allons partir en Grèce pour les vacances de Pâques. საარდგო მوارდადეგებზე ჩვენ მივემგზავრებით საბერძნეთში. ანუ ძალიან მალე დადგება ეს დრო. და ils ont l'intention de vendre leur appartement
et d'acheter une maison à la mer. მათ აქვთ ჩაფიქრებული თავიანთი სახლის გაყიდვა და ზღვაზე სახლის ყიდვა. და futur simple. მარტივი მომავალი. Pour exprimer un futur incertain, probable ou soumis à condition, on utilise le futur simple. იმისათვის რომ გამოვხატოთ მომავალი, რომელიც არ არის ზუსტი, არის საალბათო, ან სხვადასხვა პირობებს ექვემდებარება, ანუ შეიძლება რაღაც პირობა იყოს იმისთვის, რომ ეს შესრულდეს, ამიტომ, როდესაც დარწმუნებულები არ ვართ, ვიყენებთ futur simples, ამ დროის ამ ფორმას. Un jour, j'irai en Asie, j'espère. Et დღეს მე წავალ აზიაში, იმედი მაქვს. Quand nous serons à Moscou, nous visiterons les musées. როდესაც ვიქნებით მოსკოვში, ვეწვევით მუზეუმებს. ანუ ეს სასურველია, დაგეგმილი არ არის, ბილეთები ჯერ არ უყიდიათ, თავიანთი ცხრილი არ შეუდგენიათ რა დროს რას აკეთებენ, უბრალოდ მოსკოვში მიდიან და უნდათ რომ მუზეუმებიც მოასწრონ. Vous serez riche et célèbre, vous ferez un beau voyage, dit l'astrologue. Astrologi ამბობს, თქვენ იქნებით ცნობილი და მდიდარი და თქვენ ლამაზ იმოგზაურებთ, ანუ საინტერესო მოგზაურებები გექნებათ. რადგანაც ესეც მხოლოდ პროგნოზია და არარეალობა, არ ვიცით ეს მოხდება თუ არა, ამიტომ ზმნა აუცილებლად უნდა იყოს მარტივ მომავალში ნაუღლები. Il fera beau demain, le vent soufflera 20 km/h, il ne pleuvra pas. Annonce la météo. ამინდის პროგნოზი აცხადებს. ხვალ კარგი ამინდი იქნება, ქარი დაუბერავს 20 კმ/სთ და არ იწვიმებს. ანუ ამინდის პროგნოზიც არის ძალიან ახლო რეალობასთან, მაგრამ არა სრული ჭეშმარიტება. შესაბამისად გამოვიყენებთ მარტივ მომავალს. და si je peux, je prendrai des vacances en été, sinon je resterai ici. თუ შევძელი, ავიღებ საზაფხულო არდადეგებს, თუ არა დავრჩები აქ. ანუ არ ვიცით არდადეგებზე წავალთ თუ არა, შესაბამისად ვიყენებთ ამ ფორმის გამოხატვისათვის მარტივ მომავალს. ანუ ერთი და იგივე ფრაზა რომ შევადაროთ. Ce soir, je téléphone à Ariane. დღეს საღამოს მე ვურეკავ არიანას. C'est sûr et certain. ეს არის უეჭველი. Ce soir, je vais téléphoner à Ariane. ანუ დღეს საღამოს მე დავურეკავ არიანას. ეს c'est décidé, c'est mon intention. ეს გადაწყვეტილია და ეს არის ჩემი ჩანაფიქრი. მაგრამ უფრო ნაკლებად არის ზუსტი ვიდრე პირველი. და მესამე, ce soir, je téléphonerai à Ariane. დღეს საღამოს დავურეკავ არიანას. Peut-être, si j'ai le temps. შეიძლება დავურეკო თუ დრო დამრჩა. ანუ შეადარეთ, je téléphone à Ariane, ანუ უნდა დავურეკო სხვა გამოსავალი და სხვა გეგმა არა მაქვს და je téléphonerai თუ დრო დამრჩა. და ბოლოს comparer. Attends, je reviens tout de suite. მოიცადე ვბრუნდები ახლავე. Je vais revenir te chercher vers 11h. ანუ მოიცადე ვბრუნდები ნიშნავს რომ უკვე გზაში ვარ და 2 წუთში ამოვალ. კიბეზე ამოვდივარ. და je vais revenir te chercher vers 11h ნიშნავს რომ მოვალ რომ წამოგიყვანო 11 საათზე, მაგრამ შეიძლება ხელი რაღაცამ შემიშალოს და მოვიდე 12-ზე. ანაც უფრო ადრე გავთავისუფლდე და მოვიდე 10 საათზე. Ce restaurant est excellent. Nous reviendrons. ეს რესტორანი არის გადასარევი. ჩვენ დავბრუნდებით. ანუ არ ვიცით როდის, შეიძლება საერთოდ ვერ დავბრუნდეთ, მაგრამ ჩვენი სურვილია რომ დავბრუნდეთ ერთ დღეს და ამიტომ ვამბობთ nous reviendrons, რაც არის მარტივი მომავალი დროის ფორმა. გავდივიდეთ სავარჯიშოებზე. პირველ სავარჯიშოში დიალოგში უნდა მოვიძიოთ მომავლის გამოხატველი ყველა ფრაზა. მეორე სავარჯიშოში ფრჩხილებში ჩაწერილი ზმნები უნდა ვაუღლოთ futur simple-ში, რაც ნიშნავს მარტივი მომავალი დრო. ნახოთ უცნობი სიტყვები. Je te promets, გპირდები. C'est promis. ესეც ანუ წყალი არ გაუვა. მეორე ფრაზაში. შემდეგ მეხუთეში je t'assure, გარწმუნებ. Plus souvent, უფრო ხშირად. Sage ნიშნავს ჭკვიანად
ჭკვიანი, ანუ ჭკვენად რო იქცევა ბავშვი, მაგალითად ვეუბნებით რომ არის sage, l'année prochaine მომავალ წელს. Du temps libre ნიშნავს თავისუფალი დრო. მესამე სავარჯიშოში უნდა ანუ ლოგიკურად გამოვიცნოთ, საჭიროა მომავალი მარტივი თუ უახლოესი მომავალი და ვაუღლოთ ზმნა ამის მიხედვით. მეოთხე სავარჯიშოში უნდა ანუ დიალოგი შევავსოთ და ჩხილებში ჩაწერილი ზმნები ლოგიკური აზრის მიხედვით ან უახლოეს მომავალში ვაუღლოთ, ან მარტივ მომავალში. და მეხუთე სავარჯიშოში უნდა ვუპასუხოთ კითხვებს ჩვენი გამოცდილებისა და სურვილის მიხედვით და გამოვიყენოთ მომავალი დროის ის ფორმა, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება. პირველი, vous vous apprêtez à partir. ემზადებით რომ გაემგზავროთ? მეორე, si vous parlez bien français, que ferez-vous? თუ კარგად საუბრობთ ფრანგულად, რა სიზამდით? მესამე, vous allez voir des amis cette semaine. თქვენ ნახავთ მეგობრებს ამ კვირაში და მეოთხე, vous êtes sur le point de déménager. თქვენ ანუ ძალიან მალე გადახვალთ სხვა ბინაში? დღეისათვის სულ ეს იყო. წარმატებები ყველას. შემდეგ გაკვეთილზე შევხვდებით.